პას. სელფიები დეოთი, ესე იგი ჩვენე გოგონები შევილა, გილოცავთ და ნიკო ჭლა არ ეტევი კამერაში შემოიწია მოგენაცვლე. ცვერი არ მიტევს. ნინიკო, ეგ საკადის. ნინიკო და ნიკო შვილო, გილოცავთ დაბადების დღეს, გისურვებთ ყველაფერს კარგს, გათხოვებას, კაი ქმარს, წარმატებებს ფეხბურთში წარმატებებს და ისე რა ქვია, ჩვენც გვახს გააკეთებთ. პას, ჩემო ფრენდო, გილოცავ დაბადების დღეს, ბაჭია, ყველაფერს კარგს გისურვებ, ჯანმრთელობას, ბედნიერებას და მინდა რომ სულ წარმატებული ფეხბურთელი იყო. აი სულ როგორიც იხარ, ამაზე კიდე ბევრი და წარმატებული და ძალიან მიყვარხარ და მენატრები. გილოცავ ჩემო ლამაზო, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ და წარმატებები და მინდა რომ აქ ყავდე რა. მოკლედ, პას გილოცავ დაბადების დღეს, ძალიან მიყვარხარ. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ ვაფშე. დანარჩენი ოთში რო ჩამოხვალ მერე რა. კოცნით! მოიცა, მე არ დამიმთარბია პას. გილოცავ დაბადების დღეს. გილოცავ დაბადების დღეს, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. ძალიან მიყვარხარ, მენატრები და იმედი მაქვს, რომ ერთხელ მაინც დაბადების დღეს ისე ვიქნებით, რომ ყველა თბილისში ვიქნებით და ყველა ერთად აღვნიშნავთ ჩვენს დაბადების დღეს. ეს ბავშვებიც გილოცავენ დაბადების დღეს.